მხარდაჭერა არ დამსაჯოა. სახელწოდებით ნარკოტიკებთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს მსოფლიოს 15 ქალაქში, მათ შორის თბილისში, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული მსვლელობა მოეწყო. კამპანიის მთავარი მიზანია მოუწოდონ სახელმწიფოებს ნარკოტიკის მომხმარებელთა მხარდაჭერის და მათთვის ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფისკენ. იყოს, ასე ვთქვათ, მოხმარება კრიმინალიზირებული, იმიტომ რომ კრიმინალი არაფრით არ უწყობს ხელს მოხმარებლების შემცირებას პირიქით. შეიძლება ითქვას, რომ ზრდის, ეს არის მსოფლიო გამოცდილება, ამიტომ მოუწოდებ სახელმწიფოებს, არამარტო ჩვენთან, არამედ მსოფლიოში, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის უფლებებზე დამყარებული მიდგომები გამოიყენონ. Ну, ჩვენ გვინდა, რომ მათთვის იყოს ხელმისაწვდომი კურნალობა, ჩანაცვლებითი თერაპია და ამ ხალხის მიმართ არ იყოს გამოყენებული არაადეკვატური დაჟჯის მეთოდები, ციხე და ასე შემდეგ და იძულებითი დაჟჯითი მეთოდები.